რუსეთმა შესაძლოა მისტრალის ტიპის სამხედრო ხომალდების წარმოება დაიწყოს. ამის შესახებ მრეწველობის მინისტრმა დენის მანტუროვმა განაცხადა. რუსეთისთვის ულტრათანამედროვე მოდელის ვერტფრენზიდების გადაცემას საფრანგეთი 2015 წლისთვის გეგმავდა, თუმცა 1,200,000,000,000 გარიგება პარიზმა აღმოსავლეთ უკრაინაში განვითარებული მოვლენების გამო ჩაშალა. Paralelurat Rusetis president was Sami Sakhmtsipo Utsqebis Gaukmebis gadaqvatileba miigo. Esenia regionuli ganvitarebis samministro tavdatsvis shekotebisa da aseve sheiaragebisa da spetstekhnikis mitsodebis federaluri saagentoebi. Prezidents tsinadadebata paketi premier ministrma zarudgina.